ბექა! ბექა ოდიშარია მოვიდა ეხლა და როგორც ხედავთ. ბექა, ბექა! მე არ გამექცე ბიჭო. მე არ გამექცე. ერთი წუთი. არა, ეს არის ბექა ოდიშარია ადამიანი, რომელსაც ბავშვობიდან ვიცნობ, ერთად გავიზარდეთ და ამ ადამიანმა ყველაფერს თავი დავებოთ. ღილაკს ხელი მიაჭირა და ჩემთან ერთ ბიჭო მიჭერდი ბოლო-ბოლო და ცოტა ხანი რომ შეგაკავო არ შეიძლება? არა, ვისაუბრო. ბიჭო, ნუ მე არ სიმართლე ვცხვენოდი ბექა რა. ვცხვენოდი, მაგრამ რომ მცხვენია, რომ მცხვენია, იმიტომ შედიხარ ესე. არა, მოდი ვისა რატო? შენ უნამუსო კაცო ხარ შენ, უნამუსო შენ. უნამუსო ხარ შენ, ბიჭო შენ უნამუსო ხარ შენ. უნამუსო ხელესა. ეს არის ადამიანი, წამოიდგინე, ნახეთ როგორ გარბოდა რა. ბექა ოდიშარია, კაცი რომელიც ესე იგი ეხლა ცოტა ხნით რო შევაკავო და ვკითხო და ხალხს აუხსნას, უღირს თუ არა ჩიტი მრღნად. აი ასეთ მდგომარეობაში შემოსვლა, ეს ეუხერხულება და გარბოდა. შეკავება, შევაკავე და არა და ადამიანი მიჭერდა. მიჭერდა უბრალოდ, ხო? ღილაკს ხელი მიაჭირეს და არ მინდოდა ამის თქმა, ხო? ბავშვობიდან ვიცნობ ამ ადამიანს. ბავშვობიდან ვიცნობთ. მეზობლები ვართ პრაქტიკულად, დავიბადეთ, გავიზარდეთ ერთ რაიონში და აი ესეთი შეშინებული ლაჩანი უღირს ამ ყველაფრის კეთება. არა, და პირდაპირ ეთერში მოისმინა. შეკავება უბრალოდ რომ გააჩერო და კითხვა დაუსვა ბექა გიღირს თუ არა გარბი ხარ. და ხალხს იჭერე პანტაპუტი და კითხვა რომ შეაკავო უბრალოდ და კონსტიტუციური აი ეს ვითომ ქაოსი რომელიც შექმნეს ეხა კონსტიტუციური უფლება მაქვს აქვს პროტესტანტებს თუ არა რომ კითხვები დაუსვა. რაც უღირს, იმიტომ რომ ფულს შოულობს, იმიტომ რომ ბიზნესებშია და ასე შემდეგ.